თქვენ უყურებთ მე9:09 საათზე ჩვენ მოსმენა, ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. გაძლიერებული იერიში ქართული ოცნების წინააღმდეგ, იმერეთის რეგიონში კოალიციის აქტივისტებს პოლიციის განყოფილებებში იბარებენ. ქუთაისში, სამტრედიაში, ზესტაფონში, წყალტუბოსა და თერჯოლაში დღეს დაახლოებით 30 ადამიანი გამოიძახეს. პოლიციაში მათ ძირითადად შეკითხვებს ოცნების ბარათებთან დაკავშირებით უსვამდნენ. მოწმის სტატუსით დაბარებულთაგან ერთს ქუთაისის პოლიციის განყოფილებაში დღეს ბრალიც კი წაუყენეს. ქუთაისი, სამტრედია, ზესტაფონი, წყალტუბო და თერჯოლა იმერეთის რეგიონის მასშტაბით ქართული ოცნების აქტივისტების დაკითხვა ერთდროულად დაიწყო. პარტიის მხარდამჭერებს სამართალდამცველები ურეკავდნენ და პოლიციის ადგილობრივ განყოფილებებში მისასვლელად ერთ საათიან ვადას აძლევდნენ. და თქვენ ვინ ნახართ ამ შემთხვევაში, გვარის სახელი თუ შეგიძლიათ? მომკითხარით, მე ვარ თემურაზ ლოსიანიძე, გამომძიებელი ქართულის პოლიციის. და მაქსიმუმ რამდენი გვაქვს დრო, რომ მოვიდეთ პოლიციამდე? მაქსიმუმ გვაქვს 1 საათი. ხუთივე ქალაქში დაკითხვაზე ქართული ოცნების აქტივისტებს ერთსა და იმავე ტიპის შეკითხვებს უსვამდნენ. ძირითადად საუბარი იყო ბუკლეტებზე, დარგებულ ბუკლეტებზე და შეკითხვები იყო თუ ეს იყო ჩვენგან პოლიტიკური მოსყიდვა, ბუკლეტების დარიგება და რა სახის ოცნებებს ვასრულებდით ჩვენ. მოწმის სტატუსით დაბარებულთაგან ბრალი ჯერჯერობით მხოლოდ ერთს წაუყენეს. კობაჯაბუამ ქუთაისის პოლიციის განყოფილება ხელწერილი საფუძველზე დატოვა. მას ამომრჩეველთა მოსყიდვაში ედება ბრალი. ეს იყო თქვენი მოსყიდვას თუ აპირებდით ხალხისო, ეს კითხე. ახლა ბრალდება წამიღენენ და დაგირეკავ სასამართლოზე გამოცხადდნენ. ქართული ოცნების აქტივისტების მასობრივი დაკითხვა პარტიის სამი ახალგაზრდა წევრის დაკავებას მოჰყვა. მიხეილ მეცხს, მიხეილ ამაშუკელსა და გაგა ამბროლაძეს სასამართლომ დღეს ორთვიანი პატიმრობა შეუფარდა. ქართულმა ოცნებამ კი ისინი პარტიიდან გარიცხა. აღმოჩნდა, რომ ისინი იყვნენ დამფუძნებელი წევრები, ამიტომ პოლიცაბჭო შედგა გუშინ. მე ამ პოლიცაბჭოს წევრი არა ვარ, ამიტომ ამ შესახებ ვერაფერს მოგახსენებთ, მაგრამ მიღებული იქნა ეს გადაწყვეტილება. იმერეთის რეგიონში პოლიციის განყოფილებებში დღეს დაახლოებით 30-მდე აქტივისტი დაიბარეს. ქუთაისის პოლიციაში მათი დაკითხვა ამ დრომდე გრძელდება.